აი სალამი საფეხბურთო იზოლაციიდან მე ვარ შალვა და დღეს ვისაუბროთ ყველა იმ გამორჩეულ ასპექტზე რაც გააჩნია ჩვენთვის საამაყო ფეხბურთელს ხუჩა კვარაცხელიას პირველი ბურთის ტარება. იგი არაზდროს ატარებს ბურთის ეტემში, რომ მოწინააღმდეგეებს მისცეს საშუალება ეს ბურთი აართვან. პირიქით, ყოველთვის ეცადეთ, რომ ბურთთან თქვენი კონტაქტი იყოს ხშირ-ხშირი და ძალიან სწრაფი. მეორე არის პრინციერად შეტევაზე გადასვლა. არ აქვს მნიშვნელობა დაცვაში, მოედნის სიღრმეში თუ ფლანგზე მოპოვებულ ბურთს. იგი მიღებისთანავე აგრესიულ შეტევაზე გადადის, რაც ყველა მის ქმედებას მეტოქისთვის 1-2 სახიფათოს ხდის. მესამე არის სითამამე. იგი დარწმუნებულია საკუთარ თავში. იცის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ბურთი და ის იცის რომ ეს ბურთი არ უნდა დაკარგოს არაფრის ფასად, მაგრამ ეს ყველაფერი არ ნიშნავს იმას, რომ ხუჩა ბურთს არ კარგავს. მეტიც, ზოგჯერ ისეთ პოზიციაზე კარგავს, სხვა ფეხბურთელმა რომ ანალოგიური გააკეთოს, შეიძლება კიდევ უფრო განსხვავებული რეაქცია ვიხილოთ გუნდელისგან, წვრთნელისგან, ან გულშემატკივრისგან. მაგრამ ხუჩა არ წვეთს წინსვლას და პირიქით, თავის სითამამეში ურევს უნარჩვევებს, რაც უმეტესწილად პროდუქტიულობაში ეცვლება. მეოთხე, რომ არა ფსიქოლოგია მერწმუნეთ შეუძლებელია იყო ასეთი ძლიერი რომელიმე ასპექტში. თამაშამდე მომზადება, მეტი კონცენტრაცია, საკუთარი თავის რწმენა. ალბათ ბევრი ნიჭიერი ფეხბურთელი გვინახავს, რომელიც დიდ მასშტაბზე ზუსტად ფსიქოლოგიის გამო ვერ გასულა. ასე რომ თავდაუზოგავ შრომასთან ერთად, აუცილებელია ფსიქოლოგია, ფსიქოლოგია და ფსიქოლოგია. ეს გახლდათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, ასევე დააკომენტარეთ და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება თუ რაზე გსურთ იყოს ჩვენი მომდევნო ვიდეო გაკვეთილი, ამავდროულად მოიწონეთ ეს კონკრეტული ვიდეო და გააქტიურეთ ზარისხი ლაკი, რომ პირველმა იხილოთ შეტყობინება ჩვენი ახალი ვიდეოს შესახებ. მე კი მინდა რომ წარმატება უსურო ჩვენს ლეგიონერ და არალეგიონერ ქართველ ფეხბურთელებს, მინდა რომ თქვენც ჯანმრთელობა, წინსვლა და წარმატებები გისურვოთ. მე ვარ შალვა, ეს არის საფეხბურთო იზოლაცია და მომავალ შეხვედრამდე.